საღამომშვიდობის. პირდაპირ ეთერშია მარნეული ტივის საინფორმაციო გამოშვება. დღის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს მარნეული ტივის საინფორმაციო სამსახურთან ერთად მე ეკაერაძე და სალო სალახვი წარმოგიდგენთ. Salam Bayram Hərbilisi. Marniye Televiziyasının komandası ilə birlikdə mən Salo Salahlı və ეკაერაძეnin təqdim edəcəyi xəbər buraxılışı efirdədir. ხმაურისა და დაძაბულობის ფონზე მიმდინარეობდა დღეს მარნეულში ახალი მოწვევის საკრებულოს პირველი სხდომა. სხდომა პროტესტის ნიშნად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა დატოვეს. რა გახდა კონკრეტულად სხდომის დატოვების მიზეზი? ამის შესახებ ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. მარნეულის მუნიციპალიტეტის ახალი მოწვევის საკრებულოს რიგარეშე სხდომა, სადაც სახელმწიფო ნუსხა მტკიცდებოდა, ხმაურის ფონზე დაიწყო. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრმა ნარგიზა ალიევამ ახალი მოწვევის საკრებულოს სხდომის მიმდინარეობისას სტიკერი წარწერით თავისუფლება მიშას კედელზე გააკრა. მეგობრებო, ნორმალური საკრებულოს სხდომის გატარებისთვის ქვეყანაში უნდა სამართლიანობა. დაიწყოთ ამით თავისუფლება მიხეილ სააკაშვილს და სამართლიანი არჩევნები. ეს რომ დღევანდელი სხდომას არ არის, დოვეთ პროტესტის ნიშნით. ეს ჩვენი პოზიცია. არა, ეს ჩემი დღევანდელი პოზიცია და ბატონ ამირა ჩვენ არ ვიყავით ახლა მიტინგზე ჩვენ ახლა საგრებულოზე ჩვენ მაგალითად უნდა ვიცით ვიყურებენ ახლა საკრებულოა მაგალითად უნდა ვიცით საგრებულოს ეგეთი პროვოკაცია. ეგეთ საჩუქრებს შეინახეთ ჩვენ. მეტი მაინც არაფერი შეიძლება. კარგი, დარგვინდა, ნუ მიახცეთ ბარგება, ნუ მიახცეთ. ჩვენ გვაქვს ჩვენი საქმე. ამის შემდეგ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა საკრებულოს სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვეს. გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ საკრებულოს წევრებს ჰქონდა უფლება თავის პოზიცია დაეფიქსირებინა და გამოაგრა ხო სტიკერი თავისუფლება ბატონ მიხეილ სააკაშვილს და თქვენი საკრებულოს წევრისგან იყო ასეთი დამოკიდებულება ჩამოქცია და გადააგდო ჩვენ ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა ტოვეთ პროტესტისას საკრებულოს სხდომას. კარგად გამდერებთ. ოპოზიციის პროტესტს მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ამირან გიორკაძე გამოეხმაურა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ცდილობს ყოველთვის და ეს არის მათი სახე და დააკვირდით თქვენ, როდესაც საუბარი იყო მათ ხელფასებზე, ლიმიტებზე ძალიან სიამოვნებით მოისმინეს ესა და ერთმანეთში პირიქით ერთმანეთში ედავებიან რომ ვინ იქნება მოადგილე და ვის ხელფასი ექნება ეს მოწონთ და კაბინეტებზე კიდე 10 ჯერ იყო მოსულები სად იქნება ჩვენი კაბინეტები. თუ ესენი მართლა გულით აკეთებენ ამას, მაშინ კეთილი ინებონ და უარი თქვან მაშინ ხელფასებზე სარგუებზე. ეხლა მან ეგრეთ თუ ცდილობენ რომ სხდომებს არ დაესწრებიან ამით რამეს გვანებენ ჩვენ არა, ჩვენ უმრავლესობაში ვარ და ნებისმიერ გადაწყვეტილებას მივიღებთ და ამაში ხელს ვერ შეგვიშლიან, მაგრამ ეს არის სახე მათი პოლიტიკური საქმიანობისა და საერთოდ ჩვენი მოსახლეობის წინაშე მათ ხამამიცა გამორჩეველმა და ესენი ასე ბოიკოტს აგრძელებენ, აპირებენ გაგრძელებას. მაგრამ მე დავაყენებ საკითხს, ეცოთით, მე დავაყენებ საკითხს, თუ ესენი ესე გააგრძელებენ, ისინი ვერ მიიღებენ ხელფასს, იმიტომ რომ ხელფასი ერიცხება იმ მომენტში საჯარო მოხელე იქნება თუ ის პოლიტიკური თანამდებობის პირი, როდესაც ის ემსახურება კანონით გათვალისწინებულ დაასრულებ თავის მოვალეობას და ემსახურება მოსახლეობას და არა იმაში რომ ბოიკოტებით აქ დაიწყონ ისა საუბარი და ამით ვერაფერს შეგვიშლიან ხელს ჩვენ. გააგრძელონ კი ბატონო, რას მიიღებენ ნახოთ მე ბოლოს. მე მინდა თითოეულ თქვენთანგანს მადლობა გითხრათ და კიდევ ერთხელ მინდა რომ ეს არის დღევანდელი პირველი სხდომა ჩვენი და მინდა მომავალი სხდომები, მომავალი პერიოდი ამ 4 წლის განმავლობაში ფიქრობ რომ თქვენთან ერთად იქნება ნაყოფიერი და ყველაფერს შევძლებთ. ყველაფერს გავაკეთებთ იმიდან გამომდინარე რომ ჩვენ ძალიან დიდი მხარდაჭერა გვაქვს ცენტრალური ხელისუფლების თავრობის ნებისმიერ საკითხში ნებისმიერ ინფრასტრუქტურული პროექტი იქნება თუ სხვა მიმართულებით აუცილებლად გავაკეთებთ და ამას იგრძნობს ჩვენი მოსახლეობა.
სხდომაზე დეპუტატებმა ახალი მოწვევის საკრებულოში სახელმფასო ნუსხა დაამტკიცეს. 3 დეკემბერს უფლებამოსილება შეუწყდა ძველ საკრებულოს და ახალი შემადგენლობა დამტკიცდა და მათი უფლებამოსილების შეუფერხებლად განხორციელებისათვის საჭიროა რომ მათ ჰქონდეთ საწვავი, სასაუბრო ბარათები, ასევე განისაზღვროს მათი თანამდებობრივი სარგოები. არსებული წინა მოწვევის რაც ჰქონდათ ხელფასები 2018 წლიდან საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე იღებდა 3500 ლარს, დარჩა ისევე ეს, ანუ პირველი მოადგილეს დაუწესდა ახლა ვინაიდან ეს არის ახალი საშტატო ერთეული და გაუხდა 3700 ლარი. ფრაქციის თავმჯდომარეებს, კომისიის თავმჯდომარეებს დარჩათ რაც ჰქონდათ ის ხელფასი. მარნეულის მუნიციპალიტეტში გენდერული საბჭოს ახალი შემადგენლობა დაკომპლექტდება. ამის შესახებ განცხადება გენდერული საბჭოს მდივანმა ია ესებუამ გააკეთა. გამომდინარე იქიდან, რომ დეპუტატები შეიცვალნენ, ანუ მოვიდა ახალი მოწვევის საკრებულო, გამომდინარე ჩვენი დებულებიდან, ახალი დეპუტატები თანამდებობრივად უნდა შემოვიდნენ გენდერული თანასწორობის საბჭოში და ასევე გამოვაცხადეთ მსურველები, ვინც იქნებიან, ეს იქნებიან დეპუტატები თუ არასამთავრობო სექტორიდან თუ ასე შემდეგ, შეგვიძლია მივიღოთ ჩვენს გუნდში, ასე ვთქვათ და შემდგომში გავაგრძელოთ ერთობლივი მუშაობა. ახალი მოწვევის საკრებულოს ხდომაზე ის წესრიგით განსახილველად წარმოდგენილ ორივე საკითხს მართველი გუნდის დეპუტატებმა კენჭი დადებითად უყარეს. Bugün Belediye Məclisinin iclası səs-küy fonunda baş tutdu. Səbəbini isə hazırladığımız süjetdə izləyə bilərsiniz. Marniyinin yeni çağırış Belediye Məclisinin ilk növbədənkənar iclası səs-küy fonunda başladı. Vahid Milli Hərəkat Partiyasının üzvü Nərgiz Əliyeva yeni çağırış Belediye Məclisinin iclası keçirilən zaman divara Mişaya azadlıq yazısı olan plakat yapışdırıb. დაიწყოთ ამით. Ölkədə normal belediye məclisinin keçirilməsi üçün ilk öncə ədalət olmalıdır. Mixail Saakashvili azad olunmalı və yenidən ədalətli seçkilər keçirilməlidir. Fondovandeliz Thomas არ არის. Თქვენ არ იყურებთ მე თქვენახაც საგებულზე თქვენ მაგალითად უნდა მიცეთ ვიყურებენ ახლა დასახლებება მაგალითად უნდა მიცეთ საგებულოს ეგეთი პროვოკაცია. ეგეც საჩუქრებს შეინახეთ თქვენ აი ეს არის მე მაინც არაფერი შეგიძლია. კარგი დარბინა ნუ მიახცეთ ბაგება ნუ მიახცეთ თქვენ გვაქვს Vahid Milli Hərəkat Partiyasının üzvləri etiraz əlaməti olaraq Belediye Məclisinin iclasını tərk etdilər. Bizim bugün öz fikrimizi azad şəkildə ifadə etmək haqqımız vardır. Cənab Mixail Saakashvilinin azadlığı üçün yapışdırılan plakatı atdınız. Biz Vahid Milli Hərəkat Partiyası etiraz əlaməti olaraq iclası tərk edirik. Belediye Məclisi sədri Əmran Georgadze müxalifətin etirazına cavab verdi. რასაც ერთიან ნაციონალურ მოძრაობა ცდილობს ყოველთვის და ეს არის მათი სახე. Vahid Milli Hərəkat həmişə belə hərəkətlərə cəhd edir və bu da onların üzüdür. Baxın, maaşlarından, limitlərindən danışanda diqqətlə, məmnuniyyətlə dinləyirdilər. Kimin müavin olacağı, kimin maaşı daha çox olacaq deyə müzakirə edirdilər. Hətta 10 dəfə gəldilər ki, bizim kabinetlər harada olacaq və s. Əgər onlar belə edirlərsə, əmək haqqından da imtina etsinlər. Onlar əgər iclasda iştirak etməməklə nəsə etməyə çalışırlarsa, yanılırlar. Biz çoxuq və hər bir qərarı ala bilmə şansımız var. Bununla bizə heç cür mane olmurlar. Ancaq bu onların bizim əhali qarşısında siyasi fəaliyyətlərində görünən üzlərdir. Ancaq bunlar belə davam edərlərsə, əmək haqqı da ala bilməyəcəklər. İstər dövlət qulluqçusu olsun, istər siyasətçi, qanunda nəzərdə tutulmuş vəzifəsini yerinə yetirməlidir. Belə boyqotlarla heç bir nəticə əldə edə bilməyəcəklər. Davam etsinlər, görək nə əldə edəcəklər. Mən hər birinizə gəldiyiniz üçün öz təşəkkürümü bildirirəm. Bu bizim ilk iclasımız idi. Ümid edirəm ki, gələcəkdəki sizinlə birlikdə keçirəcəyimiz bütün iclaslar qaydasında olacaq. Hər şeyi edəcəyik, bacaracağıq. Mərkəzi hakimiyyətdən, hökumətdən istənilən məsələ üzrə bu istər infrastruktur layihəsi olsun, istər başqa
istiqamətdə bizə çox dəstək var. Biz əhalini razı salmaq üçün əlimizdən gələni edəcəyik. İclasda deputatlar yeni çağırış bələdiyyə məclisində maaş cədvəlini təsdiqləyiblər. 3 დეკემბერს უფლებამოსილება შეუწყდა ძველ 3 dekabr tarixində əvvəlki Saqreblu üzvlərinin səlahiyyəti dayandırıldı və yeni tərkibi təsdiqləndi. Onlar səlahiyyətlərini yerinə yetirmələri üçün danışığın yanacağı müəyyənləşməsi çox əhəmiyyətlidir. 2018-ci ildə mövcud olan əmək haqqına gəlincə, bələdiyyə məclisinin sədri 3500 lari maaş alırdı. Bu belə olaraq da qaldı, ancaq birinci müavininin əmək haqqı 3700 lari oldu. Praksiya sədrlərinin, komissiya sədrlərinin əmək haqqları olduğu kimi qalır. და გაუხდა 3007 Marniyel Bələdiyyəsində Gender Şurasının yeni tərkibi müəyyənləşəcək. Bu barədə Gender Şurasının katibəsi İya Eseboa məlumat verdi. გამომდინარე იქიდან რომ Deputatların dəyişməsindən yeni çağırış bələdiyyə məclisinin tərkibinin təsdiqlənməsindən irəli gələrək Gender Bərabərliyi Şurasına yeni deputatlar daxil edilməlidir. Bu deputatlar və yaxud qeyri-hökumət təşkilatlarından da ola bilər. Fərqi yoxdur. Biz komandamıza qəbul edib bircə işləməyə başlaya bilərik. გუნდში ასე ვთქვათ და შემდგომში გავა Hakim komandanın deputatları yeni çağırış bələdiyyə məclisinin iclasında gündəlik qaydada müzakirə olunan iki məsələnin lehinə səs verdilər. მარნეულში არსებული ერთადერთი შუქნიშანი წყობრიდან გამოვიდა. რა გახდა აღნიშნული შუქნიშნის დაზიანების მიზეზი? ამის შესახებ ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. მარნეულში რუსთაველის ქუჩაზე არსებული შუქნიშანი ამუშავდა. 3 დღის განმავლობაში აღნიშნული შუქნიშანი წყობრიდან იყო გამოსული. მარნეულის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული შუქნიშანი 3 დღის განმავლობაში იყო გათიშული, აღნიშნული გამოწვეული იყო შუქნიშნის დაზიანებით. აღნიშნული ხარვეზი ამ ეტაპზე აღმოფხვრილია და ჩვეულებრივ რეჟიმში მუშაობს აღნიშნული შუქნიშნი. მიზეზი რა იყო? დაზიანება თვითონ შუქნიშნის? კი, შუქნიშნის დაზიანება. მაგაზე გარანტია ვრცელდება და გარანტიის ვადებში განხორციელდა მომწოდებელი კომპანიის მიერ აღნიშნული შუქნიშნის შეკეთება. ანუ მუნიციპალიტეტს დამატებითი თანხა შუქნიშნის შესაკეთებლად არ დაჭირდა. არ დაჭირდა. საგარანტიო პირობებში ჰქონდა ჩადებული 2 წლის განმავლობაში, ასე რომ ვთქვათ, ხარვეზის აღმოფხვრა და მომწოდებელი კომპანია მომზრუნველყო ამხელის შეკეთება შუქნიშნის. აღნიშნული შუქნიშანი ერთადერთია, რომელიც ქალაქ მარნეულში საგზაო მოძრაობის მოწესრიგების მიზნით 2020 წელს დამონტაჟდა. Marniyeldə mövcud olan işıqfor sıradan çıxıb. Səbəbini isə hazırladığımız süjetdə izləyə bilərsiniz. Marniyelin Rustaveli küçəsində işıqfor işə salınıb. İşıqfor 3 gündür ki sıradan çıxmışdı. მარნეულის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული Marniyeli bələdiyyəsinin mülkiyyətində mövcud olan işıqfor 3 gündür sıradan çıxmışdı. Söz gedən problem artıq öz həllini tapıb və qaydasındadır. Artıq işə salınıb. ჩვეულებრივ რეჟიმში მუშაობს. Qeyd olunan işıqfor Marniyeldə nəqliyyatın hərəkətini tənzimləmək üçün 2020-ci ildə qurlaşdırılıb. COVID-19-ის დაფიქსირების გამო მარნეულის მუნიციპალიტეტის მასშტაბით არსებული საჯარო სკოლებიდან რამდენიმე სკოლაში ონლაინ სწავლება მიმდინარეობს. რამდენ სკოლაში დაიგეგმა დისტანციური სწავლება? ამის შესახებ ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. მარნეულში კორონავირუსის დაფიქსირების გამო 2 საჯარო სკოლა და რამდენიმე ცალკეული კლასი დისტანციური სწავლების რეჟიმზე გადავიდა. ამ დროისთვის ონლაინ სწავლება ქალაქ მარნეულის ნომერ 2 საჯარო სკოლასა და სოფელ თამარისის საჯარო სკოლაში მიმდინარეობს. ამ ეტაპისთვის ესე იგი 2 სკოლა სრულად არის გადასული დისტანციურ სწავლებაზე, ხოლო 4 სხვადასხვა სკოლიდან 15 კლასი არის გადასული დისტანციურ სწავლებაზე. რომელი 2 სკოლაა გადასული სრულად? ეს გახლავთ თამარისის სკოლა და ქალაქის ნომერ 2 საჯარო სკოლა. ხოლო დანარჩენ სკოლებში ჩვეულებისამებრ საკლასო ოთახებში მიმდინარეობს სწავლება დასწრებით რეჟიმში, რა თქმა უნდა, განათლების სამინისტროსა და ჯანდაცვის სამინისტროსთან შეთანხმებული რეკომენდაციების საფუძველზე. მარნეულის მუნიციპალიტეტის მასშტაბით 74 საჯარო და 2 კერძო სკოლა ფუნქციონირებს. კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით სავალდებულოა დაწესებული რეგულაციების დაცვა.
მათ შორის სკოლაში პირბადის ტარება. Marniyevdə koronavirusa yoluxmalına görə 2 məktəb distant təhsil rejiminə keçib. Ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Marniyevdə koronavirusa yoluxma halı ilə əlaqədar olaraq 2 ictimai məktəb və bir neçə ayrı sinif distant təhsil rejiminə keçib. Bu vaxt üçün onlayn tədris Marniyevin 2 saylı ictimai məktəbində və Tamarisi ictimai məktəbində davam edir. Bu mərhələdə 2 məktəb tamamilə distant təhsil rejiminə keçibdir, lakin 4 ayrı məktəbdən 15 sinif onlayn rejimdədir. Sözü gedən 2 məktəb isə Tamarisi və Marniyevin 2 saylı ictimai məktəbidir. Marniyeli Bələdiyyəsində 74 ictimai və 2 özəl məktəb fəaliyyət göstərir. Koronavirusun yayılmasının qarşısını almaq üçün müəyyən edilmiş qaydalara riayət etmək, o cümlədən məktəbdə tibbi maska taxmaq məcburidir. Liberty Bank-i ქალთა საფეხბურთო კლუბი ლანჩხუთის კვლავ ფინანსური მხარდამჭერია. ახალი Liberty ახალი ცხოვრებისთვის საზოგადოების ყველა სფეროს კეთილდღეობაზე ზრუნავს. დეტალებით ჩვენი სიუჟეტი. Liberty ქალთა საფეხბურთო კლუბ ლანჩხუთის სპონსორობას განაგრძობს. ახალი მემორანდუმის ფარგლებში ბანკსა და საფეხბურთო კლუბს შორის პარტნიორობა 2022 წელსაც გაგრძელდება. პროექტი საფეხბურთო კლუბის ფინანსურ მხარდაჭერასა და ფეხბურთელებისთვის შესაფერისი სავარჯიშო პირობების შექმნას ითვალისწინებს. მემორანდუმის გაფორმების შემდეგ ფეხბურთელებს საჩუქრები ბანკის გენერალურმა დირექტორმა ვასილ ხოდელმა გადასცა. ვასილ ხოდელის თქმით, განახლებული მემორანდუმით ბანკი კიდევ ერთხელ ადასტურებს მზადყოფნას, ხელი შეუწყოს ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას, გენდერული თანასწორობის პრინციპების გაძლიერებას და ქალთა ფეხბურთის განვითარებას. განსაკუთრებით საქართველოს რეგიონებში. ჩვენ წარვადგენთ ახალი სტრატეგია, ახალი Liberty ახალი ცხოვრებისთვის, რომლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ღირებულება არის ზრუნვა, კერძოდ ზრუნვად დავარქვით სოციალურ პასუხისმგებლობას, რომლის ასევე მნიშვნელოვანი ელემენტია ქალთა თანასწორობის თემის პოპულარიზაცია, ხარდაჭერა და განსაკუთრებით რეგიონებში. დღეს გაფორმდა განახდა ჩვენ შორის თანამშრომლობა, იგივე მემორანდუმი ჩვენსა და გოგონათა საფეხბურთო კლუბ ლანჩხუთს შორის, რომელიც ერთის მხრივ იქნება ხარდაჭერა ამ გუნდისა, გოგონებისა იმისაც, რომ მათ მომავალშიც განაგრძონ წარმატებების მიღწევა და მეორეს მხრივ კიდევ ერთხელ დასტური იმისა, რომ ქალთა თემატიკა, თანასწორობის თემატიკა ჩვენთვის მნიშვნელოვანია Liberty-ისთვის. ჩვენ გავახანგრძლივეთ კონტრაქტი Liberty Bank-ი კიდევ ვითანაშრომლებს ჩვენთან და რაც შეეხება მათ გვერდედგომას, ეს იმაში აისახება, რომ ყოველი თამაშის განმავლობაში ეს გუნდი, მთლიანი გუნდი თავისი ორკესტრით იქნებოდა თუ გულშემატკივრებით იქნებოდა თუ ეს ფინანსური მხარდაჭერა იქნებოდა თუ ეკიპირების მხარდაჭერა იქნებოდა, ეს კომპანია გვერდით გვედგა, ეს ჩვენთვის ორმაგი სტიმული იყო, მოგეხსენებათ ქალთა ფეხბურთი დღეს არ არის ახლა ისე განვითარებული, რომ იქ ბევრი გულშემატკივარი დადიოდეს, მაგრამ თითქმის ჩვენ თამაშებზე სულ გავსებული იყო გულშემატკივრები და ეს ჩვენთვის ორმაგი мотиваცია იყო და გავხდით წერს ჩემპიონები, ძალიან გახარებულები ვართ, ვფიქრობთ, რომ ის შრომა რაც გავწიეთ დაგვიფასდა. მინდა მადლობა გადაუხადო Liberty Bank-ს და ჩემს პატარა რაიონს, ჩემს გუნდელებს, რომლებიც ჩვენს გვერდით იყვნენ სულ. გუნდის გეგმები, რა თქმა უნდა, არის, რომ ევროასპარეზზე უფრო წარმატებით გავიდეთ, ვიდრე შარშან. და Liberty Bank-ი დაგვეხმარა იმაში, რომ ძალიან დიდი სტიმული მოგცა როგორც ბავშვებს, ისევე ჩვენს გარდა ბევრ გოგო ფეხბურთელებს, რომ ქალთა ფეხბურთში ნელ-ნელა იხვეწება ისე, რომ სპონსორებიც მოდიან და ძალიან გახარებულები ვართ ამით. Liberty Bank qadınlar klubunu dəstəkləməyə davam edir. Ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Liberty Lançkuti qadın futbol klubunu dəstəkləməyə davam edir. Bank və futbol klubu arasında əməkdaşlıq 2022-ci ilə qədər davam edəcək ki, bu da futbol klubuna maliyyə dəstəyi və futbolçular üçün uyğun məşq şəraitinin yaradılmasını nəzərdə tutur. Memorandum imzalandıqdan sonra bankın baş direktoru Vasil Xodeli futbolçulara hədiyyələr təqdim edib. Vasil Xodelinin sözlərinə görə yenilənmiş memorandumla bank sağlam həyat tərzini təbliğ etməyə, gender bərabərliyi prinsiplərini gücləndirməyə və xüsusilə Gürcüstanın regionlarında qadın futbolunun inkişafına hazır olduğunu bir daha təsdiqləyir. ჩვენ წარვადგენთ ახალი სტრატეგია, ახალი Liberty. Bugün biz yeni strategiyanı təqdim etdik. Yeni Liberty, yeni həyat üçün. Mühüm dəyərlərindən biri qayğıdır.
Xüsusilə biz sosial məsuliyyət adlandırırıq ki, bu da qadın bərabərliyi mövzusunun təbliğində və dəstəyində xüsusilə regionlarda mühüm elementdir. Eyni memorandum bu gün də imzalanıb. Qızlardan ibarət Lançxudi futbol klubu ilə əməkdaşlıqdır. Bir tərəfdən bu komandaya dəstək qızların daha çox uğura nail olmaları üçündür. Digər tərəfdən bir daha sübut etdi ki, Libert üçün qadın mövzusu, bərabərlik mövzusu çox əhəmiyyətlidir. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ლიბერთისთვის. ჩვენ გავახანგულვეთ kontraktı Liberty Bank. Biz memorandum imzaladıq. Liberty Bank bizimlə yenə əməkdaşlıq edir. Onların yanımızda durmağına gəlincə, bu hər oyunda bütün komandanın öz orkestri ilə olacağını və maddi dəstəyi ilə bu şirkətin yanımızda olacağını əks etdirir. Nəzərinizə çatdırım ki, Qadınlar klubu bugün o qədər inkişaf etmiş deyil ki, ora çox sayda azarkeş getsin. Ancaq bizim oyunlarda həmişə azarkeşlərlə zal dolu olub. Bu bizim üçün böyük bir motivasiyadır. გულშემატკივრები და ეს გავხდით წერს ჩემპიონები, ძალიან გახარებულები ვართ, ფიქრობ. Düşünürəm ki, əməyimiz qiymətləndirildi. Liberty Banka mənim kiçik rayonuma, komanda yoldaşlarıma dəstəkləri üçün öz təşəkkürümü bildirirəm. Komandanın planı Avropa yarışlarında uğurla yarışmaqdır. Liberty Bank bizə həqiqətən çox bir stimul verdi. წარმატებით გავიდეთ. ახლა კი ვნახოთ რა მნიშვნელოვანი მოვლენებით იყო გამორჩეული 9 დეკემბერი. 9 დეკემბერი კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღეა. 1961 წლის 9 დეკემბერს ტანგანიკა ბრიტანეთისგან დამოუკიდებელი ქვეყანა გახდა. 1969 წლის 9 დეკემბერს ვაშინგტონის მეტრო გაიხსნა. 1990 წლის 9 დეკემბერს ლეხ ვალესა პოლონეთის პირველი არჩეული პრეზიდენტი გახდა. 1992 წლის 9 დეკემბერს უელსის პრინცი ჩარლზი და უელსის პრინცესა დაიანა განქორწინდნენ. 1963 წლის 9 დეკემბერს ქართველი პოლიტიკოსი, საქართველოს პრემიერ-მინისტრი 2003-2005 წლებში ზურაბ ჟვანია დაიბადა. 1942 წლის 9 დეკემბერს ქართველი დირიჟორი ვახტანგ ჟორდანია დაიბადა. İndi isə 9 dekabrın hansı hadisələrlə seçildiyinizdəyik. 9 dekabr beynəlxalq korrupsiyaya qarşı mübarizə günü. 9 dekabr 1961-ci ildə Tanganika Britaniyadan müstəqilliyini elan edir. 9 dekabr 1969-cu ildə Vaşinqton metrosu açılıb. 9 dekabr 1990-cı ildə Lech Walesa Polşanın ilk seçilmiş prezidentidir. 9 dekabr 1992-ci ildə Vels şahzadəsi Charles və Diana boşanıb. 9 dekabr 1963-cü ildə Gürcü siyasətçisi 2003-2005-ci illərdə baş nazir Zurab Jvaniya anadan olub. 9 dekabr 1942-ci ildə Gürcü dirijor Vaxtang Yordaniya anadan olub. გასული დღეღამის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით COVID ინფიცირების 3562 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ბოლო 24 საათში საქართველოში კორონავირუსით 63 მოქალაქე გარდაიცვალა. კორონავირუსის სტატისტიკა ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. საქართველოში ბოლო 24 საათში COVID ინფიცირების 3562 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. გასული დღეღამის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსისგან 4145 მოქალაქე გამოჯამრთელდა. 63 COVID ინფიცირებული პაციენტი კი გარდაიცვალა. 2021 წლის 9 დეკემბრის მონაცემებით საქართველოში კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა 879368-ში ადგენს. მათ შორის გამოჯამრთელებულია 822108 მოქალაქე. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსის ჯამში გარდაცვლილია 12582 მოქალაქე. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirus səbəbilə 63 vətəndaş dünyasını dəyişib. Vəziyyətlə bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirusa 3562 yoluxmalı qeyd alınıb. Son 24 saat ərzində 4145 vətəndaş sağalıb, 63 pasiyent isə dünyasını dəyişib.
Covid-19 pandemiyasının yayılmasından bu günədək ümumilikdə yoluxmalı 879.368 təşkil edir. Onlardan 822.108 vətəndaş sağolub, 12.582 pasiyenti isə dünyasını dəyişib. 40 nəfər karantin rejimində, 6.286 nəfər stasionarda həkimlərin nəzarəti altında, 1178 nəfər isə klinik otellərdə qalmaqdadır. ასეთი გახლდათ 9 დეკემბრის მარნეული ტივის საინფორმაციო გამოშვება. ახალი ამბების დასრულებისთანავე თქვენ წინ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი გელით. მე კეთილი სურვილებით ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. Bugünlük bu qədər. Sabahın hava proqnozu siz gözləyir. Sağ olun, salamat qalın.